Patumshi Evropis dghebis azaimod daikhura. Organizatorebma orkuriani ghonistiebebis sheajames. Bavshobistvis akhalgazrdebistvis gasartobi khasiatis aktivobebi gamartes da Euroatlantikur sirtsebshi gatsevrianebis miznebi kidev ertkhel gaatsnes. Ghonistiebis parglebshi gaimarta Evrokavshirshi migratsiis sakitkhebze treningebits. ეს არის ღონისძიება, რომელიც დასკვნითი ღონისძიება ჩვენი საინფორმაციო კამპანიის პარგლებში. ეს იყო ტრენინგები მიგრაციის საკითხებზე. ტრენინგი ჩატარდა ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებისათვის და ასევე მეორე ღონისძიება იყო ტრენინგი ადვოკატებისთვის, ადგილობრივი ადვოკატებისთვის, ადვოკატთა ასოციაციასთან თანამშრომლობით. ძალიან საინტერესო ტრენინგები იყო. შევეხეთ უახლოეს გეგმებს, რომელიც ევროკავშირის საქართველოს ურთიერთობებში გვაქვს. საკითხი, რაც დაკავშირებულია მიგრაციულ პროცესებთან, ფრიად აქტუალური გახდა განსაკუთრებით ბოლო პერიოდში და როგორც ყოველთვის სრული უნდა გამოვთქვათ, უფრო მეტად ვიყოთ გადაწყვეტილებული ამ თემასთან დაკავშირებით. მით უმეტეს გვაქვს პრეტენზია ვიზარიებელი ლიბერალიზაციისა, მით უმეტეს გვაქვს პრეტენზია ევროპულ კავშირში შესვლისა.